მშვიდობის. დღეს უკვე 8 მარტია. გავიხედოთ ერთი როგორი ამინდია გარეთ. შვენიერი ამინდია გარეთ. დღევანდელი დღე ჯერ არ დაგვიგეგმავს. ნახოთ შევხედოთ როგორ გავითარდება. Saris, chef vasos, nachilavi, ochagos, ochag. Des raz dalit, oka kolas. Magaziaში საყიდლებზე უკვე სულ სხვა ტრანსპორტით, ეკოტრანსპორტით. უფროსი დაგვეჩაგა, არის მარახსოს. 30 წელია ველოსიპედზე არ მჯდარა. და ა ბატონო. კიდე გაგასრო. აბა, წავედი, წავედი. შევიძინეთ უკვე პროდუქტი და ახლა ვფიქრობ როგორ დავანაწილოთ ველოსიპედზე საბარგულები არა აქვს და მოფიქრებულია უკვე ზურა მოფიქრებულია უკვე მოიფიქრა ახალგაზრდული ყვა მაინც ყვა მე ვიყვა და რა ვიცი აქ ეს სლუდი და ნახოთ გავსინჯავთ როგორია სანამ აქ ვართ ყველაფერს გავსინჯავთ
დაბადების შემდეგ გადაწყდა რომ ეს ლუდი მაინც მიავიკიდე რა. აი ჰოლანდიელ კაცმა გამოიარა და გითხრა რომ ეს ლუდი კარგი შეგირჩევია გემრიელიაო. Da gurze gadmo magare